აჭარაში მასწავლებლებს პოლიტიკური შეხედულებებისა და ოპოზიციურად განწყობილი ნათესავების გამო ათავისუფლებენ. ქობულეთის პროფესიული სასწავლებლის დირექტორის მოადგილეს მოთხოვეს სამსახურიდან წასვლის შესახებ განცხადება თავად დაეწერა. უარის მიღების შემდეგ ის თანამდებობიდან განათლების სამინისტროს ბრძანების საფუძველზე გაათავისუფლეს. მიზეზად კი არაპროფესიონალიზმი დაასახელეს. ვითარებაში გარკვევას მასწავლებლის სასამართლოსა და დიპლომატიურ კორპუსს თხოვს. ოზურგეთის შემდეგ მასწავლებლებს პოლიტიკური ნიშნით ქობულეთში ათავისუფლებენ. პროფესიული კოლეჯის დირექტორის მოადგილე თამარ კაიკაციშვილი თანამდებობიდან მისი პოლიტიკური შეხედულებების გამო გაანთავისუფლეს. ჯერ კიდევ 6 ივნის კოლეჯის დირექტორმა დავით მჭედლიშვილმა თამარ კაიკაციშვილს აცნობა, რომ მასთან სურდა პირისპირ საუბარი, რა დროსაც თამარ კაიკაციშვილის მოსთხოვეს პირადი განცხადების საფუძველზე მიიღო გადაწყვეტილება და თანამდებობიდან წასულიყო. თამარ კაიკაციშვილის ძმის ადვოკატ არჩილ კაიკაციშვილის განცხადებით, მის და სამსახურიდან წასვლა მას შემდეგ მოთხოვეს, რაც მათი ერთ-ერთი ნათესავი ბიძინა ივანიშვილის მრჩევლად დაინიშნა. პროფსასწავლებლის დირექტორი დავით მჭედლიშვილი თანამშრომლის პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლების ფაქტს უარყოფს. პოლიტიკური ნიშნით ეს ადამიანი არ გათავისუფლებულა. სრული პასუხის გამომით ვაცხადებ. ხანმიზის გამო ამ ადამიანთან პრეტენზია მიეთით შენიშნა გაფრთხილება და ბოლოს გათავისუფლებით. მასწავლებელთა პოლიტიკური ნიშნით დევნა დღეს ქრისტიან დემოკრატებმაც გააპროტესტეს. იმას რომ ხელისუფლება მასიურად დაიწყო საჯარო სტრუქტურებში, განსაკუთრებით სკოლებში, იმ ადამიანების დაშინება, დათხოვნა სამსახურიდანაც კი, რომლებიც განსხვავებული აზრის მქონე არიან და განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებები აქვთ. თამარ კაიკაციშვილის ადვოკატმა ოფიციალური წერილებით უკვე მიმართა სასამართლოს ადამიანის უფლებათა დამცველებსა და დიპლომატიურ კორპუსს.